ორთაჭალაში მდებარე საცხოვრებელ კორპუსში, სადაც გვიან ღამით აფეთქება მოხდა, ამ დროისთვის სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს სპეციალისტები მუშაობენ. ასევე კორპუსის მოსახლეობას ეტაპობრივად საშუალება ეძლევათ სახლებიდან პირადი ნივთები გამოიტანონ. კორპუსში, სადაც ძირითადად დევნილები ცხოვრობდნენ, აფეთქება სავარაუდოდ გაზის გააჟონვის შედეგად გვიან ღამით მოხდა, დაიღუპა ერთი ადამიანი, 4 პირი კი დაშავდა. როგორია მათი მდგომარეობა და რა ვითარება შემთხვევის ადგილზე? ბოლო ინფორმაციით გენო ოსიყმაშვილი შემოგვიერთება ახლა პირდაპირ ეთერში. გენო, გისმენთ. მარიამ, ექსპერტებმა ამ დროისთვის უკვე დაასრულეს მუშაობა, ისინი ცოტა ხნის წინ წავიდნენ აქედან და ახლობით 2 საათის განმავლობაში იმყოფებოდნენ და პირველადი დასკვნა უნდა დადონ ახლა მათ, თუმცა აქ ასევე იმყოფებოდა მაგალითად კრწანისის გამგებელი, რომელმაც გითხრა, რომ პირველადი დასკვნით შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ კორპუსის მდგრადობას პრობლემა არ აქვს, თუმცა მეოთხე სართული, რომელზეც მოხდა აფეთქება, მისი შეკეთება იქნება საჭირო, თუმცა თავად კორპუსის ავარიულობა ამ მომენტში უკვე აღარ დგას კითხვის ნიშნის ქვეშ, თუმცა ამაზე უკვე კონკრეტული და ოფიციალური დასკვნა დაიწერება ექსპერტების მხრიდან. მას შემდეგ, რაც ექსპერტებმა დაათვალიერეს შემთხვევის ადგილი და დატოვეს ტერიტორია, უკვე მოსახლეობას მიეცა შესაძლებლობა, რომ რიგრიგობით ეტაპობრივად შესულიყვნენ საკუთარ ბინებში და გამოეტანათ პირველადი საჭიროების ნივთები და ახლობით უკვე საათნახევარი ეს პროცესი მიმდინარეობს და მოსახლეობის დიდმა ნაწილმაც ეს ტერიტორია დატოვა, რადგან ისინი გადადიან ალტერნატიულ საცხოვრებელ ფართებში, მათი ნაწილი არის ახლობლებთან გადასული, ხოლო ვისაც არ ქონდა ასე ვთქვათ წასასვლელი ახლობლებთან, მათ უკვე თბილისის მერია უზრუნველყოფს თავშესაფრით, ძირითადად სასტუმროებში არიან ეს ადამიანები გადანაწილებული და როგორც ჩანს დღევანდელ ღამესაც ისინი გაატარებენ. როდესაც მიეცემათ შესაძლებლობა რომ შევიდნენ, ეს უკვე ექსპერტების დასკვნაზე იქნება, მას შემდეგ რაც ოფიციალურად დაიდება ეს დასკვნა, თუმცა როგორც გითხარით უკვე ვიცით რომ თვითონ შენობას ავარიულობის საფრთხე ამ მომენტში არ აქვს, მაგრამ მეოთხე სართულია განსაკუთრებით დაზიანებული, მთავარი აფეთქება, როგორც ჩანს მოხდა იქ ახლობით ერთ-ერთ საცხოვრებელ ბინაში, რომელშიც 80 წლამდე მამაკაცი ცხოვრობდა და ის გარდაიცვალა ამ აფეთქების შედეგად და აფეთქებას ასევე მოყვა აფეთქების შედეგად 4 ადამიანი დაზიანდა, სამის მდგომარეობას სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება და ისინი უკვე გაწერილები არიან საავადმყოფოდან, თუმცა 25 წლის ბიჭი რჩება ნიუ ჰოსპიტალში ამ დროისთვის, რომელსაც თავის არეში აქვს აფეთქების შედეგად მიღებებული დაზიანება და ექიმები მის მდგომარეობას აფასებენ როგორც მძიმეს. რაც შეეხება ზარალს, ძირითადი ზარალი კორპუსს მიადგა სწორედ მეოთხე სართულზე, მიუხედავად იმისა, რომ ერთ კონკრეტულ ბინაში სავარაუდოდ ერთ კონკრეტულ ბინაში მოხდა აფეთქება, მთლიანი სართული არის წრიულად დაზიანებული და ჩვენი აქ ყოფნის დროს ჰქონდა შესაძლებლობა დაგვეთვალიერებინა ეს და მთლიანად 4-ვე კუთხიდან ფაქტობრივად დაზიანებულია ყველა სახლის შიგნითაც და ეს დაგვიდასტურა გამგებელმაც და როგორც იცით, ამ კორპუსში ძირითადად ცხოვრობენ აფხაზეთიდან დევნილები, ამიტომ აქ მოსული იყო აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლები და მათ ჰქონდათ შესაძლებლობა შესულიყვნენ საკუთარი თვალით დაითვალიერებინათ შიგნით არსებული სიტუაცია და მათ გითხრეს, რომ მეოთხე სართულის კედლები არის განადგურებული, ასევე ლიფტის შახტა არის მთლიანად დანგრეული, კომუნიკაცია არის ამ შახტაში, როგორც ჩანს, გადიოდა წყლის მილები და სხვა სახის კომუნალური კომუნიკაცია და ისინი არის მთლიანად დაზიანებული, შესაბამისად ამას დასჭირდება შეკეთება. ზარალთან დაკავშირებით აფხაზეთის მთავრობამ გითხრა, რომ გარდაცვლილი ადამიანის გასვენების ხარჯებს მთლიანად აფხაზეთის მთავრობა ანაზღაურებს, ხოლო იმ ადამიანებს, რომლებსაც ბინები დაუზიანდათ, ამას უკვე თბილისის მერია მიხედავს და კრწანისის გამგებელმა გითხრა, რომ არც ერთი ადამიანი არ დარჩება უყურადღებოდ. ჩვენ გუშინდება ეს ყველა მოსახლე, ვისაც საჭიროება ქონდა გავასახლე და გავიყვანეთ სასტუმროებში და იმდენი ხანი გვეყოლება, რამდენი საჭირო იქნება. დღეს უკვე მომბილიზება გვაქვს კონტრაქტორების და ვიწყებთ სამუშაოებს, ჯერ დასუფთავების, შემდეგ შესწავლა შეფასებას და ვეცდებით, რომ უმჭიდროების ვადებში მაქსიმალურად სწრაფად აღვადგინოთ დანგრეული ფრაგმენტები შენობაში და არის კარებები დანგრეული, არის ფანჯრები, მეოთხე სართულს ცოტა უფრო სხვა არის მიდგომა ჭირდება. ყველა არის დაბინავებული, შეიძლება ასე ითქვას, ოპერატიულად და ძალიან დიდი ყურადღებით, რაც შეეხება შენობის გრადობას და სივრცეს, ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. ამ გრადობასთან დაკავშირებით ექსპერტების დასკვნა ალბათ ცალკე იქნება მომზადებული, თუმცა როგორც ვიცით, რომ არაფერი საგანგებო არ არის გრადობის კუთხით, თუმცა სართული მთლიანად დაზიანებულია, კარები ყველგან გამონგრეულია. აფეთქება ეტყობა დაგროვილი იყო მეთანი, გაზი და აფეთქების შედეგად საბედნიეროდ სხვა ოჯახები ისე მძიმე დაზარალებულან, როგორც ეს 2 ოჯახი. დაზარალებულის მდგომარეობა მძიმეა, თუმცა ამჟამად დაძინებულია და პერსონალი ყველაფერს აკეთებს მისი დასტაბილურებისთვის. დანარჩენი ყველა
პაციენტი, რომელიც მოხვედრილი იყო კლინიკაში, ამჟამად გაწერილია და ყველა ჯანმრთელობის კუთხით ამაკმაყოფილებელი მდგომარეობა აქვს, ასე რომ არანაირი პრობლემა არ არსებობს. აფხაზეთის მთავრობა გარდაცვლილის დაკრძალვის ხარჯებს აიღებს თავის თავზე, რა თქმა უნდა. აფხაზეთის მთავრობაში გუშინვე შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელიც მუშაობს აღნიშნულ საკითხებზე და აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ დაზარალებულებმა მიიღონ მაქსიმალურად ყველანაირი დახმარება. აფეთქება დაახლოებით ღამის პირველი საათისთვის გუშინ მოხდა, სავარაუდოდ ბუნებრივი აირი დაგროვდა ერთ-ერთ მინაში და მისმა დაგროვებამ გამოიწვია ეს აფეთქება. ეს მოხდა მეოთხე სართულზე, თავად კორპუსი მთლიანად 9 სართულიანია. აფეთქების შედეგად მოსახლეობის ნაწილი ნანგრევებში მოჰყვა და მათ მეზობლები დაიხმარნენ, მათი დახმარებით გამოვიდნენ, შემდეგ უკვე სამაშველო სამსახურები ჩაერთო და ამის შემდეგ უკვე მოსახლეობას აღარ ჰქონდა საშუალება რომ უკან შებრუნებულიყვნენ ბინებში, რადგან აფეთქება ძალიან ძლიერი იყო, მთლიანად დააზიანა ლიფტის შახტა, როგორც ჩაცნევის შედეგად დაზიანდა ის აფეთქების წნევის შედეგად და აი ამ დრომდე ელოდებოდნენ ექსპერტებს, რომ მოსულიყვნენ შენობის მდგრადობა შეესწავლათ და როგორც გითხარით, ამ დროისთვის უკვე პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ავარიულობა არ დგას კითხვის ნიშნის ქვეშ, თუმცა გარკვეული სამუშაოები არის ჩასატარებელი, ამდენად მოსახლეობა დღესაც არ შეუშვებს პოლიციაში კორპუსში საკუთარ ბინებში და ისინი ან ახლობლებთან იქნებიან, ან ვისაც ამის საშუალება არ აქვს, უკვე თბილისის მერია გადაანაწილებს სხვადასხვა სასტუმროებში, როგორც ეს გუშინ მოხდა. მადლობთ გენო, ეს გენო სიღმაშვილი იყო.